წარმატებული სპეცოპერაცია მოსკოვში ივანიშვილის უშუალო დავალებითა და ჩართულობით. მოპოვებულია რუკები და საარქივო მასალა საქართველოს მიერ გარეჯის კომპლექსის იმ ნაწილის დასაბრუნებლად, რომლის გაყიდვას თუ აზერბაიჯანისთვის გადაცემას სამშობლოს გამყიდველი, გარყვნილი, მანიაკი, უგვანი, უზნეო, ბოროტი, ნაძირალა, მასხარა და 35-ჯერ მოღალატე დიქტატორი მიხელ სააკაშვილი და მისი ნაცმოძრაობა ცდილობდა. Ეს სიტყვები ინდური ფილმის სცენარიდან არ გეგონოთ, ის საპარლამენტო არჩევნებამდე 15 დღით ადრე საქართველოს ყოფილ პრემიერსა და მოქმედ თავდაცვის მინისტრს ეკუთვნის. ღარიბაშვილმა სააკაშვილის მთავრობლა ხელახლა გამოღვიძებული ენთუზიაზმით ანტიეროვნულ დანაშაულებრივ ძალად გამოაცხადა, ქვეყნის ღალატში დასდო ბრალი და ამ ორგანიზაციის, როგორც პოლიტიკური პარტიის, აგრძალვაც მოითხოვა. Თითქოს წინა საარჩევნო გასაგები მოცემულობა და დემოკრატიული ყველა ის დამნაშავე. Vinte se binzure de sante eronuli. Cuvernița da halki sinașe, da nașa ulcea edina, i când ați mițe muli pasos gebași. Da, umca se să dai să jos. Titkos tine se arcenut gase gebi moțemuluba, da democratul sam corostuisec ara uțhoruța, taudat suis ministri Coris Rolși. Rați imas nici ne-am surom sua ministre pșori simcat srit, da șemte obit gamuirce. Tumca Amrols ertia uțile blubăzdeps. Misi coroba, sagare om trepsa da saptche ebzem cu avere agireba și unde gamui xate bodes. Da ara, eronul interese bis harjze și da oponente bis in amdek brzolași. Sidzul vilisenise da compromate bis gamogenebași. Es mași roța rtulia გაიხსენო მწოცავ ოკუპაციასა თუ გადაცებულ და ნაწამებ საქართველოს მოქალაქეებზე ღარიბაშვილის კაცრი კომენტარები. Ნუ, ქმედებაზე საერთოდ ლაპარაკი ზედმეტია. Ნაცმოძრაობის აგრძელვის მოთხოვნა ახალი სულაც არ არის. Პრორუსული პატრიოტთა ალიანსი უკვე წლებია იბრძვის ამისთვის. ინიციატივას ბოლოსდაბოლოს პარლამენტში კენჭიც უხარეს და ოცნების დეპუტაცია რაკნა უბრალოდ ჩააგდო. Ხელისუფლების მხრიდან კი ახლა მათი იდეური, თუმცა უფრო რადიკალური მოკავშირის დღის წესრიგის საკუთარ თავზე მორგება იმის მანიშნებელია, რომ სამშობლოს მოღალატეების საქმის სამიზნე სწორედაც რომ სოციალური მდგომარეობით უკიდურესად უკმაყოფილო თავისივე ამომრჩევლის დამაგრება, პატრიოტთა ალიანსის ხმები და ელექტორალური რესურსის ფსევდო ეროვნული ფლანგის ხარჯზე გაფართოვებას მიაღწევს. Რადგან ოცნება ძალიან უჭირს, თითოეულ პროცენტს მართლაც რომ დიდი ფასი ედება და დემოკრატიულ პროდასავლურ ფლანგზე გაზრდის შანსი ერთი კაცის ხოშზე ჩამოკიდებული ოცნებისთვის თითქმის ნულის ტოლია. ამიტომაც იქცა ღარიბაშვილი საარჩევნო დივანიშვილის მთავარ ფალავნად. Რაც შეეხება მის ბრალდებებს, დიახეს შესაძლოა მართლაც იყოს სახელმწიფოს ღალატის საქმე, ოღონდ საკითხავი ისაა რეალურად ვინ ღალატობს სახელმწიფოს და ვინ ჩაატარა სპეცოპერაცია. Თბილისმა, მოსკოვში თუ პირიქით, კრემლი გვიტარებს თვითგანადგურების სპეცოპერაციას საქართველოს ხელისუფლების დახმარებით. Იმ ხელისუფლების, რომელმაც შკრილნიკოვები და რუსეთის ჯაშუშების მთელი კამანდა მოსვლისთანავე ციხიდან გამოუშვა. Წულუკიანის და დამონებული სასამართლოს ხელით რუსეთს ლანგარზე მიართვა ყველა, ვისი თავიც მოსკოვმა მოითხოვა. Რუს კილერებს სათითაოდ ნადირობაზე მწვანე აუნთო და რუსებთანვე ომებში აქტიურად მონაწილე ქართველი მებრძოლები თუ სპეცაგენტები სასიკვდილოდ გაწირა. Მაიდნის რევოლუციას რუსეთის შიშით მხარი არ დაუჭირა და უკრაინასთან ურთიერთობები გაიფუჭა. Კომუნისტ მართლმადიდებელ გავრილოვს ქვეყნის გერბის ქვეშ ჯერ შამპანური უჭახუნა და პახმელიაზე პარლამენტის თავმჯდომარის სკამზე წამოასკვა. Პატრიოტ და თავისუფლების მოყვარე ახალგაზრდებს ამის გაპროტესტების გამო თვალები დათხარა. Რუსული ორგანიზაციები საქართველოში სოკოებებით მოამრავლა. ქართული ეკონომიკა თავისი ენერგეტიკით კვლავ რუსული ბაზრის მძევლად აქცია. Მეზობლების მიწების ჭამის დაუცხრობელი მადის გამო რუსეთის წინააღმდეგ დაწესებულ ამერიკულ თუ ევროპულ სანქციებს დღემდე ბოლომდე არ მიუერთდა. Დასავლეთში ნდობა სრულად დაკარგა და ნატოსა და ევროკავშირში ინტეგრაცია ჩიხში შეიყვანა, ხოლო ქართველებს ამ სივრცეში მოხვედრის ერთადერთ შანსად ქვეყნიდან ემიგრაცია დაუტოვა. Ნუსხა გრძელია. Ბრმა უნდა იყო და პოლიტიკის არაფერი გაგეგებოდეს, რომ ვერ შეგემჩნია. Ამ სპეცოპერაციის აქტიური ფაზა რამდენიმე თვით ადრე დაიწყო. Აკი ჩვენი ინფანტილურობით გაოცებულმა ამერიკის ელჩმა გაგვარტყილა კიდეც. Რუსები არჩევნებში აუცილებლად ჩაერევიანო და მართლაც. კრემლი ღიად პრორუსული პატრიოტთა ალიანსის დახმარებით საქართველოს ხელისუფლების თვალწინ ქვეყანაში უპრეცედენტო მასშტაბის კვლევას ატარებს. გამოკითხულია 9 მილიონზე მეტი ადამიანი. საქართველოში ფაქტობრივად არ დარჩა ოჯახი, რომლის ერთ წევრთან მაინც არ დაერეკათ, ესაუბრათ და ჩაეწერათ.
დიდი ალბათობით ამ აუდიო ჩანაწერების სრული ბაზა უკვე აქვთ რუსეთის შესაბამი სამსახურებს, რომლებმაც მისი ანალიზის შედეგად უკვე ზედმიწევნით იციან, რა გვიყვარს და გძულს, ანდა ყველაზე მწვავედ რაზე ვრეაგირებთ. Moscova სრულიად საქართველოს მაგისტემაზე უდევს ხელი და აღარაფერში ჭირდება სამხედრო ოპერაცია, რადგანაც საქართველოს დასუსტებისა და განადგურების სპეცოპერაციას საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ თავად გვატარებინებს. Მიხვდით ალბათ სპეცოპერაციის დასკვნითი ფაზა კარტოგრაფების ან სამშობლოს მოღალატეების საქმე, როგორც მას თავდაცვის მინისტრი უწოდებს. Და სანამ ქართული ოცნება შიდა მტრის ხატის სარეველასათვის ნოყიერი სასუქის შეკეთებითაა დაკავებული, მოსკოვი, რომელსაც სამეზობლოში პარტნიორები და მეგობრები კი არა, ვასალები და მონები ჭირდება, სტრატეგიული ამოცანების მიღწევა ცდილობს. Პირველი, საქართველო, აზერბაიჯანი, თურქეთი სტრატეგიული ღერძის მორყევაა, რადგან ეს სამკუთხედი მისი მზარდი სატრანზიტო ფუნქციით რეგიონში რუსეთის ჰეგემონიას და მის როგორც ევროპისთვის უალტერნატივო ენერგომიმწოდებლის სტატუსს უქმნის საფრთხეს. საქართველო აზერბაიჯანს შორის უკმაყოფილებისთვის ნაყოფიერი ნიადაგი უკვე მომზადდა კიდეც კარტოგრაფების საქმიდა. Რა გასაკვირია, როდესაც მეზობელს ომსა და გაჭირვებაში წიხლს აჭერ და მტრულად განწყობილ სახელმწიფო წარმოაჩენ, მომავალში მასთან არამარტო გარეჯის საკითხზე პოლიტიკური შეთანხმება შეიძლება გაძნელდეს, არამედ თავად სტრატეგიული პარტნიორობაც კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს. Და მეორე, საპატრიარქოს გასვრა და დისკრედიტაცია. Რთულია ბერი კირიონის ან სხვა რომელიმე პატიოსანი საეკლესიო მოღვაწის გულწრფელობაში ეჭვი შეგეპაროს, როდესაც ისინი ერთ დღეში რწმენისთვის დაღუპული 6000 ბერის მემკვიდრეობის, ანუ დავით გარეჯის კომპლექსის სადავო ნაწილის დასაცავად და შემოსამტკიცებლად იბრძვიან. Თუმცა რუსული სპეცსამსახურების სიბერაგე სწორედ იმაში გამოიხატება, რომ საეკლესიო პირები უნებურად და მკაფიოდ საქართველოს ხელისუფლების გააზრებული დახმარებით ავტომატურად აქციონ მათი სპეცოპერაციისა და ბინძური წინასაარჩენო თამაშის განუყოფელ ნაწილად. Და ბოლოს, ის ფაქტი, რომ საქართველო ვერ გაცდა წინასაარჩევნოდ სამოქალაქო დაპირისპირების საშიშ მიჯნამდე მიყვანილ რადიკალური პოლარიზაციისა და კომპრომატებით ბრძოლის მოჯადოებულ წრეს, ჩვენთვის საბედისწეროდ დრამატულ სიგნალს შეიძლება სიგნალად იქცეს დასავლეთისთვის, რომ მათი სერიოზული მცდელობების მიუხედავად, ერთდროს რეგიონის დემოკრატიის შუქურად წოდებული საქართველო სრულფასოვან სახელმწიფოდ ვერ შედგა და ვერ ჩამოყალიბდა. Ტრისთვის საოცნებო სისწრაფით ბრუნდება საბჭოთა წარსულში და ემსგავსება ეროვნული თუ სახელმწიფო ელემენტებისაგან დაცლილ კავკასიის ერთგვარ კამუნალკას, რომელშიც მუდამ ქაოსი და არეულობა და რომელსაც გარდაუვალად საერთო ტოტალიტარული წარსულისა და გამოცდილების მკაცრი ხელის რუსი განმგებელი ჭირდება. Ჩვენ ჯერ კიდევ გვაქვს შანსი, რომ არამარტო დასავლეთს, უპირველესად საქართველოს მომავალს ჩვენივე დროებიდან სწორი სიგნალი გავგზავნოთ.